მეცხრე არხის ჟურნალისტი დღეს პროკურატურას მიმართავს ახალი ამბების კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა სამართალდამცავებს მასზე განხორციელებული მუქარისა და შანტაჟის გამოძიებას სთხოვს. ჩაჩუა დღეს ძიების დაწყების მოთხოვნით უწყებაში წერილს დატოვებს. შეგახსენებთ, რომ ჟურნალისტ ჩაჩუას სამი პირი დაუკავშირდა და მუქარით მათთან თანამშრომლობა მოსთხოვა. დაუდგენელმა ადამიანებმა ჩვენს კორესპონდენტს მეცხრე არხის თანამშრომლებზე ინფორმაციის შეგროვება და ერთ-ერთ მამაკაც თანამშრომელთან სქესობრივი ურთიერთობის დამყარება დაავალეს. საქმეში ფიგურირებს კონკრეტული ფაქტები-მანქანის ნომერი და ტელეფონი, საიდანაც უცნობი პირები წინაკვირას ნოდარ ჩაჩუას უკავშირდებოდნენ.